წერტლის სახელმწიფო უნივერსიტეტში მიმდინარე სახელოვნებო კვირეული დასრულებულია. საზეიმო დახურვის ცერემონია უნივერსიტეტის ფოიეში შედგა, რომლის ფარგლებში გამოყენებითი დიზაინის სპეციალობის სტუდენტებმა საკუთარი ხელით შექმნილი ტანისამოსი, ფეხსაცმელი და თექის აქსესუარები წარმოადგინეს. დეპარტამენტის ხელმძღვანელის თქმით, კოლექცია ორწლიანი მუშაობის შედეგია. წარმოდგენილი იყო დეფილეზე ნიმუშები ტანსაცმლისა და ფეხსაცმლის, როგორც ძველი, ისე ახალი კოლექციიდან. საუკეთესო ნიმუშები წარდგენილი იქნება კიევში საერთაშორისო ახალგაზრდა დიზაინერთა საერთაშორისო კონკურსზე. რა თქმა უნდა, ვამაყობ სტუდენტებით, მიხარია, რომ ასეთი დღე შედგა და ეს დამსახურება, რა თქმა უნდა, დეპარტამენტის ყველა თანამშრომელის. თქმენი მოდელი, მუშაობდი რამოდენიმე კვირა ჩემს მოდელთან ერთად და რავი, ძალიან ყვაყოფილი ვარ. არ არის ეს ჩემი პირველი ნამუშევარი, მე-4 კურსზე ვარ და ვცდილობდი და რა, გონი გამომივიდა. არის ხიანი, კარგი სწავლება არის, ნამდვილად ყვაყოფილი ვარ ძალიან. სახელოვნებო კვირეული 3 მაისს გაიხსნა და 13 მაისს დასრულდა. ამ პერიოდის განმავლობაში უნივერსიტეტმა სხვადასხვა საგანმანათლებლო თუ კულტურული ღონისძიებები გამართა. უნივერსიტეტის რექტორის გიორგი გავთაძის თქმით, ყოველწლიურად იზრდება კვირეულში ჩართული ადამიანების რაოდენობა და მისი მრავალფეროვნება. გამონაკლისი არც 2016 წელი იყო. ვთვლი, რომ შედგა, როგორც წინა წლებში წესად შედგა ჩვენი სახელოვნებო კვირეული. ძალიან მახარებს ის, რომ ყოველ წელს, ყოველ მომდევნო წელს უფრო მრავალფეროვანი ხდება და როგორც ნომრების და აქტივობების მიხედვით, ასევე შემადგენლობის მიხედვითაც. თუ შარშან მაგალითად ხოლო ზუგდიდი იყო წარმოადგენილი ჩვენი პარტნიორი უნივერსიტეტი, წეს უკვე გორი დაემატა, რა ძალიან მახარებს და დარწმუნებული ვარ, მომავალში ფესტივალი უფრო მეტ ძალას შეიძენს, უფრო მეტად საინტერესო და სასიამოვნო სანახავი იქნება. სახელოვნებო კვირეულის დახურვა შტრაუსის ვალსისა და საზეიმო დაჯილდოვების ცერემონიის ფონზე შედგა. კვირეული უნივერსიტეტის 25 წლის იუბილისადმი იყო მიძღვნილი. ცოტა მოკლებული ვართ ასეთ საღამოებს და ასეთ ღონისძიებებს და მინდა დიდი მადლობა უთხრა ჩვენი უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას, ამ კვირეულის ორგანიზატორებს, ყველა მონაწილეს, ვინც კი მონაწილეობდა ამ კვირეულში, და უსურო მომავალი წარმატება არა მარტო ხელოვნებაში დაუშვათ, არამედ თვით ხელოვნების გულშემატკივრობაშიც კიდე. ამ სახელოვნებო კვირეულში მონაწილეობას ღებულობს აი მრავალი ჟანრის მონაწილე, არა მარტო ფოლკლორი, აქ არის კლასიკა, დიზაინი, თეატრი, უამრავი რამ. ძალიან დიდი მადლობა უნდა გადავხოთო თითოეულ მონაწილეს, თითოეულ მათგანს. ძალიან წარმატებული იყო მართლაც ეს კვირეული და სასურველი იქნება, რომ მომავალში კიდე მეტი და მეტი დამატებით მონაწილეობდეს მონაწილეობას. ბედნიერი ვარ, რომ ღებულობ თამაში მონაწილეობას. ეს არის მძგვალი თარიღი. ძალიან ბევრი რამ შეძლო უნივერსიტეტმა ამ წლების მანძილზე, რაც მას უნივერსიტეტი ქვია, და ჩვენ ღებულობთ, ჩვენი სიმფონიური ქუთაისის სიმფონიური ორკესტრი ღებულობს ამაში მონაწილეობას და ვეცდებით, რომ გავალამაზოთ ეს საღამო.